Пилам шидо бисме добре помоге саме бит, ойлас, видре давид скрипт, три сестри гет гатвали сине були сакет хебис канхилуас, када схвати лебе бис мирибас, минда рамдени ме тема шевехо, ирвели, минда киде вертхел гамо вех мауро, гушин гарми таребул мовленепс, сам горис райончи, конгратулат априкис да сахлеба, садац, муниципал урма инспекция, ратпаунда, канонис парглепши, кана хорциела, შენობა ნაგებობების მშენებარე შენობა ნაგებობების დემონტაჟი. Მე ძალიან ბევრჯერ მისაუბრია ამ თემაზე და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ სამწუხაროდ ქალაქში გვაქვს უკვე ბევრი ისეთი კონკრეტული უბანი, რაიონი, სადაც მიმდინარეობს უკანონოდ მიწების დატაცება და შემდეგ უკანონოდ შენობა ნაგებობების განთავსება. Მე სრული პასუხისგებლობით მინდა განმოცხადო, რომ გუშინ სადაც შენებარე შენობა ნაგებობების დემონტაჟი იქნა განხორციელებული, იქ არც ერთი ოჯახი, არც ერთი ადამიანი არ ცხოვრობდა. რა თქმა უნდა, ამ ტერიტორიის ირგვლივ ცხოვრობენ ადამიანები, ასევე მიტაცებულ მიწებზე აქვთ აშენებული სახლები და თავიანთი ოჯახებით ცხოვრობენ. Ჩვენ რა თქმა უნდა ამ ოჯახებს არ შევხებივართ და მხოლოდ განხორციელდა იმ ობიექტების დემონტაჟი, სადაც უშუალოდ მშენებლობები მიმდინარეობდა, ზოგი საძირკველში იყო, ზოგი ნახევარზე იყო ამოშენებული. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი მხრიდან არაერთხელ გაკეთდა გაფრთხილებები, რომ თავადვე განეხორციელებინათ დემონტაჟი, მათ ეს არ გააკეთეს და შესაბამისად ჩვენ ვიმოქმედეთ კანონის ფარგლებში, იმიტომ რომ ნიუღებელი და დაუშვებელია სახელმწიფო ქონების ასე დატაცება და ასე მოპყრობა ზოგადად სახელმწიფო ქონებებზე. მე ძალიან კარგად მესმის არსებული სოციალური მდგომარეობა, კარგად მესმის გაჭირვება და ყველას გამოგვივლია და ყველა ვიცით რა არის გაჭირვება. Მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ რაღაცა მოვიპაროთ, რაღაცა მივიტაცოთ, ეს მიდგომა კატეგორიულად მიუღებელია. ჩვენ რა თქმა უნდა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ერთმანეთს გვერდში დაუდგეთ, იყოს მხარდაჭერა, თანადგომა და შემთხვევით არ არის ის, რომ დედაქალაქის მერიის ბიუჯეტი 2021 წლისთვის იქნება 350 მილიონი დაახლოებით, 22 მილიონით იზრდება ზუსტად სოციალური და ჯანდაცვის მიმართულება, რომ დავეხმაროთ ყველაზე მეტად იმ ადამიანებს, იმ ოჯახებს, ვისაც ჭირდება ჩვენი თანადგომა და ხარდაჭერა. წლის განმავლობაში სხვადასხვა პროექტების სახით, სხვადასხვა პროგრამების სახით დაახლოებით 500,000 ადამიანს ვეხმარებით. მე არასდროს არ გამიკეთებია განცხადებები და არასდროს არ მისარგებლია ამ თემით манипуляციებით, პირადად მე, რა თქმა უნდა, ჩემი შესაძლებლობის ფარგლებში რა შემიძლია მე ჩემ ოჯახს მაქსიმალურად გვერდით უდგევართ ადამიანებს სხვადასხვა დახმარებების სახით. მე მინდა ასევე ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო ყველა იმ ბიზნეს სექტორის წარმომადგენელს, ვინც ამ რთულ პერიოდში პანდემიის დროს გვერდში უდგას დედაქალაქის მოსახლეობას და იმ პლატფორმის სახით, იმ საინტერესო პროექტის სახით, რომელიც ჩვენ წამოვიწყეთ, ძალიან ბევრ ოჯახს ვეხმარებით და დავეხმარებით ასევე მომავალში. გუშინ ასევე ძალიან მძიმე იყო ფოტოსურათი, რომელიც იქნა გავრცელებული, მამაშვილის ფოტო. მე თავ შევიკავებ და არ დავასახელებ მათ სახელს და გვარს, მე მგონი ყველა მიცის ეს ფოტო, მთელი სოციალური ქსელი მოიცვა და ამასთანავე ვრცელდებოდა ცრუ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით და ეს რა თქმა უნდა ყველაფერი ხდებოდა მიზანმიმართულად, ეს იყო კარგად დაორგანიზებული შემოტევა, რომ თითქოს ჩვენ ამ მამაშვილს დაუნგრიეთ საცხოვრებელი სახლი, რაც არის ძალიან დიდი ტყუილი და სიცრუე. Ну, შემდეგ თუ რა მოყვა და როგორ განვითარდა მოვლენები, მე მგონი ყველა ძალიან კარგად იცის და მე ახლა ამ თემას არ დაუბრუნდები. ერთი რაც მინდა ვთქვა, როდესაც ხდება მიწების დატაცება, რა თქმა უნდა, ბევრი არის მართლა სოციალურად დაუცველი, მართლა გაჭირვებული, ვისაც მართლა ძალიან უჭირს, მაგრამ ასევე არის ადამიანები, ვინც მიწების მიტაცებით, შემდეგ შენობა ნაგებობების განთავსებით ხელს ითფობს.
და რა თქმა უნდა ჩვენ ამ თემას ჩავყვებით ბოლომდე. და თუ ვინმე ზგონია რომ ვერ მივაგნებთ, არ გამოიკვეთება ის ადამიანი, ადამიანების დაჯგუფება, ძალიან ცდებიან. ძალიან ცდებიან. ეხლა რაც შეეხება იმას, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ადამიანებზე, რომ არიან როგორც სოციალურად დაუცველები, ასევე არიან ჩვეულებრივი მოქალაქეები, ადამიანები, რომლებსაც უფიქსირდებათ სხვადასხვა სახის ქონება თბილისში, სხვადასხვა რაიონებში, ქალაქებში. და მე მინდა ხა ჩამოვთვალო გუშინ რამოდენიმე ადამიანი იყო დაკავებული, თუმცა მე ხა სახელებს და გვარებს არ ჩამოვთვლი, თავშევიკავებ ამისგან, თუმცა იმისთვის რომ საზოგადოებას კონდეს თუ სრული სურათი თუ რასთან გვაქვს საქმე, მინდა კიდევ ერთხელ გავაკეთო განმარტებები. რა თქმა უნდა ხას უსვავ, რომ რა თქმა ამ ადამიანებში არის ისეთი ოჯახები, ისეთი ადამიანები, ვინც მართლა სოციალურად დაუცველები არიან, სოციალურად დაუცველთა ბაზაში არიან და მართლა უჭირთ. მაგრამ არიან ისეთი ადამიანები, ვინც კონკრეტულად მიწების დატაცებით ითბობს ხელს. მოქალაქე შუჯუ, ცხოვრები სიღნაღის რაიონში, ფლობს 4 მსუბუქ ავტომობილს, მამას რეგისტრირებული აქვს 6000 კვადრატი მეტრი სახნავ სათესი მიწა. მოქალაქე დუშუ, ცხოვრები ქალაქ თბილისში, გურამიშვილის ქუჩაზე, ფლობს ბინას. ასევე მამას უფიქსირდება გურამიშვილზე 3 ბინა. ოჯახი ხარაგაულში ფლობს 1255 კვადრატულ მიწის ნაკვეთს. მოქალაქე დუტუ, თბილისში ფლობს ბინას. დედას აქვს ასევე სოფელ ჯიმიჩი 3302 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი. მოქალაქე ვფუ, თბილისში გუგუშვილის ქუჩაზე ფლობს 600 კვადრატულ მეტრ ფართს. მოქალაქე გმ, თბილისში ნავთლუხის დასახლებაში ფლობს სახლს. მამას ასევე აქვს 568 კვადრატული მეტრი ფართი ნავთლუხის დასახლებაში. მოქალაქე ნუბ, რეგისტრირებულია კასპში, მამას აქვს კავთისხევში 1300 კვადრატული მეტრი ნაკვეთი, დედა რეგისტრირებულია ინდმეწარმე. ეს უბრალოდ იმისთვის, რომ საზოგადოებას კონდეს სრული სურათი თუ რასთან გვაქვს საქმე. რა თქმა უნდა, ამ ფაქტებს ჭირდება სრულყოფილი მოკვლევა, ჭირდება სიღრმეებში შესვლა და რა თქმა უნდა ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ. ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ დავიცვათ ამ ქვეყანაში მცხოვრები თითეული მოქალაქე. ყველაფერი ძალიან კარგად მესმის. მესმის გაჭირვება, თავად მაგ გამოვლილი პერიოდი, როდესაც მიჭირდა, იყო რთული ვითარება, მაგრამ არასდროს არ გამიკეთებია და არ მიცდია მომეპარა ვინმესთვის, ან წამერთვა რაიმე სხვისთვის, ან თუნდაც სახელმწიფოსთვის. ჩვენ ყველა ერთად მაქსიმუმი უნდა გავაკეთოთ იმისთვის და ვაკეთებთ და მომავალშიც გავაკეთებთ, რომ გვერდში დაუდგეთ სოციალურად დაუცველ ოჯახებს და არა მხოლოდ გვერდში დაუდგეთ იმ ადამიანებს, ვისაც დღეს ჭირდება თანადგომა და მხარდაჭერა. მე მინდა, რადგან ჩვენ ამ თემას შევეხეთ, ერთ ძალიან კარგ პროექტზე ვისაუბრო, გუშინ არასწორი ინტერპრეტაციები მოყვა სოზარ სუბარის განცხადებას და კიდევ ერთხელ მინდა განმარტებები გავაკეთო. ის, რაზეც სოზარ სუბარი საუბრობს, ეს იყო ჩემი საარჩევნო დაპირება 2017 წელს. და რა თქმა უნდა, ჩვენ ამ საარჩევნო დაპირებას ვასრულებთ, ვაკეთებთ და მომავალშიც რა თქმა უნდა მივყვებით ბოლომდე. ეს არის იმ სახლების დაკანონება, სადაც ადამიანები წლების განმავლობაში, ათეული წლებია, ცხოვრობენ თავიანთი შვილებით, შვილიშვილებით, თაობები გამოზარდეს და გარკვეული მიზეზების გამო ვერ ახორციელებდნენ დაკანონებას. ეს რა თქმა უნდა ვერ შეეხება იმ კონკრეტულ кейსებს, როდესაც ხვალ ადამიანი ადგება, სახელმწიფო მიწას მიიტაცებს და შემდეგ იტყვის, რომ ეს ჩემიაო და მოვა მოგთხოვს დაკანონებას. ეს ორი განსხვავებული кейსია. ეს ორი განსხვავებული მიმართულება და ის ჩვენი დაპირება რაც იყო, რაზეც ბატონი სუბარი საუბრობდა, ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენ დაპირებას ვასრულებთ და რა თქმა უნდა ბოლომდე გვერდით დაუდგებით ყველა იმ ადამიანს, ვისაც ჭირდება თანადგომა. დღეს 32 ოჯახს
ერთლარად სიმბოლურ ფასად გადაეცემა. საცხოვრებელი ფართები დედაქალაქის სხვადასხვა რაიონებში, ისნის რაიონში არის 1 ოჯახი, ნაძალადევის რაიონში 10 ოჯახი, ასევე ისნის რაიონში 12 ოჯახი არის დამატებით, მთაწმინდის რაიონში 2 ოჯახი, 4 ოჯახი უკაცრავად და გლდანის რაიონში 2 ოჯახი. მთლიანად 32 ოჯახი მიიღებს ამ საცხოვრებელ ფართებს დაუკანონდებად სიმბოლურ ფასად ერთლარად და ეს იქნება მათი საკუთრება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ამ პროგრამას ვაგრძელებთ, ამ პროგრამას არანაირი საფრთხე არ ემუქრება და მაქსიმალურად იქნება ხარდაჭერა და თანადგომა. ზოგადად მინდა გითხრათ, რომ ძალიან მძიმე წელი გამოვიარეთ. ახალი რეალობა შეიქმნა არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში. მემხედველობაში მაქვს არსებული პანდემია, რომელიც სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს და იძულებით გვიწევს უამრავ ნეგატივთან და სტრესთან შეგუება. პირველი შოკის და დაბნეულობის მერე ყველანი ვცდილობთ ადაპტაციას ახალ წესებთან და ვირუსის გამო შექმნილ პრობლემებთან გამკლავებას ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში. რამდენიმე დღეში ახალი წელი მოდის. ახალი იმედიანი მოლოდინი გვაქვს ყველას. რა თქმა უნდა, უნდა შევქმნათ ეს განწყობა. ყველამ ერთად უნდა ვეცადოთ, რომ საახალწლო განწყობას კოვიდი ვერ და არ მოერიოს. ეს საახალწლო დღეები მინდა იყოს სიყვარულით, თანადგომით და სითბოთი აღსავსე. ჩვენ გვინდა ერთიანობით სავსე ახალი წელი. გვინდა სოლიდარობით სავსე თბილისი. სოლიდარობა, ერთმანეთში გვერდში დგომა, ერთმანეთის მხარდაჭერა, ამაზე მაგარი არაფერი არ არის. მე ნამდვილად მიამაყება, როგორც ქალაქის მერს, როგორც ამ ქვეყნის რიგით მოქალაქეს, რომ ამ რთულ ვითარებაში, თუნდაც პანდემიის პირველი ტალღის დროს, მთელი თბილისი გაერთიანდა იმისთვის, რომ გვერდში დაუდგომოდით იმ ოჯახებს, იმ ადამიანებს, ვისაც ყველაზე მეტად გაუჭირდა პანდემიის პირობებში. და რა თქმა უნდა, ეს პროცესი ახლაც გრძელდება და ნამდვილად საამაყოა ეს, მინდა თითოეულ თბილისელს, ყველა იმ ადამიანს მადლობა გადაუხადო მხარდაჭერისთვის, თანადგომისთვის, რომ ჩვენ ერთად ვეხმარებით იმ ადამიანებს, იმ ოჯახებს, ვისაც ჭირდება თანადგომა და მხარდაჭერა. და ამის მაგალითი არის იმ პროდუქტებით უზრუნველყოფა, რომელიც უკვე დაწყებული გვაქვს და 10,000-ობით ოჯახს დავეხმარებით და ხელშეუწყობთ. გახსოვთ ასევე, როგორი თანადგომის, ერთობის და გუნდურობის მაგალითი გვანახეს ახალგაზრდებმა 13 ივნისს, როდესაც ყველაზე მეტად გაუჭირდა ჩვენ ქალაქს და გვახსოვს, თუ რამდენად მძიმე და რთული მდგომარეობა იყო ტრაგედიის დღეებში. მაშინ ხომ გლოვიარე თბილისის ნუგეში ჩვენი ერთობა იყო, ჩვენი ერთადგომა იყო. სტიქიის და ტრაგედიის წინააღმდეგ დადგა ყველა, ვისაც როგორ შეეძლო და ვისაც რა შესაძლებლობები გააჩნდა. იგივე გვინდა ახლაც, იმიტომ რომ სოლიდარობაშია ძალიან დიდი ძალა და სოლიდარობაშია გადარჩენა. ჩვენ გვჭირდება ჰაერივით ერთობა, ერთიანი საზეიმო განწყობის შექმნა, კეთილი სიტყვა, კეთილი გულით გაკეთებული საქმეები, რომ ბავშვები არ დაიტრგუნონ, მოხუცებმა მიტოვებულად არ იგრძნონ თავი. თბილისელებს დაძაბულობა და შფოთი მოეხსნათ და არა მხოლოდ თბილისელებს, ჩვენი ქვეყნის თითოეულ მოქალაქეს, ყველა რეგიონში, ყველა რაიონში, ყველა სოფელში და თუნდაც სულ პატარა საზეიმო განწყობამ და ხალხმა დაიკავოს სტრესის ადგილი. სოლიდარობა გადაგვალახინებს შისაც, პანდემიასაც. ჩვენ ახალი იმედებით დავიწყებთ ახალ წელს, ყველა ერთად ერთმანეთის გვერდში დგომით. ეს ახალი წელი და საახალწლო დღეების სლოგანი იქნება სოლიდარობით სავსე ახალი წელი. მინდა ზოგადად გავაგრძელო საახალწლო დღეების თემა. ძალიან ბევრი მითქმა-მოთქმა გამოიწვია ამ ყველაფერმა. რა თქმა უნდა, ბევრი დამახინჯებული არასწორი ინფორმაცია ვრცელდებოდა, როგორც ეს ხდება ყოველი
ახალი წლის წინადღეებში. თქვენ იცით, რომ წლევანდელი ახალი წელი იქნება რადიკალურად განსხვავებული წინა წლებთან შედარებით. ყველაფრით, მასშტაბებით, ღონისძიებებით და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გამოწვეულია არსებული პრობლემებით, რომელიც შეგვიქმნა პანდემია. მე რამდენიმე მთავრობის სლომის წინ გავაკეთე განცხადება და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენ წელს არ გვექნება საახალწლო სოფელი. იმიტომ რომ ეს ადამიანებს უბიძგებს თავშეხრისკენ და ძალიან გაჭირდებოდა კონტროლი და არსებული ეპიდემიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ წელს საახალწლო სოფელი არ გაგვეკეთებინა. თუმცა ის თანხები, რაც უნდა დახარჯულიყო ამ მიმართულებით, მიემართება იმ ოჯახების და იმ ადამიანების დასახმარებლად, როგორც საუბრის დასაწყისში აღნიშნე, ვისაც ყველაზე მეტად გაუჭირდა და ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება ჩვენი თანადგომა. თუმცა, რა თქმა უნდა, უნდა ვიყოთ ოპტიმისტურად განწყობილები, მომავალს უნდა შეუყურებდეთ იმედით, რომ ყველა სირთულეს გადავლახავთ. ყველა რთულ ბარიერს გადავლახავთ. მესმის, რომ რთული პერიოდი გვაქვს, რთული მდგომარეობა, მაგრამ ერთობით, ერთიანი ძალისხმევით ყველა პრობლემის მოგვარება არის შესაძლებელი. ამ ყველაფერში ყველაზე მთავარი არის ადამიანების ჯანმრთელობა და სიცოცხლის უსაფრთხოება. ამიტომ გვიწევს გარკვეულწილად ამ შეზღუდვების დაწესებაც და რა თქმა უნდა განსხვავებული ახალი წლის ჩატარება. პირველი, რა თქმა უნდა, ნაძვის ხის ანთებასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ 17 დეკემბერს აინთება ჩვენი ქვეყნის მთავარი ნაძვის ხე. ვიცი, რომ ძალიან ბევრი პატარა ელოდება ამ დღეს და მინდა მივმართო მათ მშობლებს, რომ მოემზადონ და ტელეეკრანებიდან მათ ექნებათ შესაძლებლობა იხილონ ნაძვის ხის ანთება და რა თქმა უნდა ჩაიფიქრონ სურვილები და ეს სურვილები აუცილებლად აგიხდებათ. რაც შეეხება შემდეგ ღონისძიებებს, ჩვენ გვექნება რამოდენიმე კონცერტი. პირველი, 31 დეკემბერს გაიმართება კონცერტი, რომელიც პირდაპირ ეთერში გადაიცემა და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას ექნება შესაძლებლობა ამ კონცერტის ნახვის. მასში მონაწილეობას მიიღებენ სოლო შემსრულებლები, ბენდები, ანსამბლები, კლასიკური ჟანრის მომღერლები და მსახიობები. სცენაზე უმეტესად ახალგაზრდები იქნებიან წარმოდგენილნი, ხოლო მაღალი რისკის მქონე ასაკოვანი შემსრულებლები ჩაერთვებიან საკუთარი საახალწლო მოწყობილი სახლის ფანჯრებიდან, აივნებიდან და ტერასებიდან. ჩართვებში ასევე გამოჩნდებიან საზოგადოებისთვის საყვარელი და ცნობილი ადამიანები. ასევე კონცერტები გამართება 6 და 14 იანვარს. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, ასევე კულტურის სამინისტროს მადლობა გადაუხადო მხარდაჭერისთვის, თანადგომისთვის. მათი ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია ამ საახალწლო დღეებში და საახალწლო კონცერტებში, რომლის მზადებაც მიმდინარეობს. რა თქმა უნდა, ამ რთულ ვითარებაში გაუჭირდა კულტურის სფეროს წარმომადგენლებსაც და სერიოზული ზიანი მიადგა. ჩვენ ძალიან ბევრი კარგი ნაბიჯი გადავდგით მათ დასახმარებლად, თუმცა ახლაც ჭირდება მათ თანადგომა, მხარდაჭერა და რა თქმა უნდა ჩვენ ამის შესაძლებლობას მათ მივცემთ და მაქსიმალურად ყველას გავითვალისწინებთ და ყველაფერს ვეცდებით, რომ ჩართულები იყვნენ ამ ღონისძიებებში. როგორც გითხარით, კონცერტები და ნაძვის ხის ანთება, რადგან შეუძლებელია ადამიანების მობილიზება და ეს გარკვეულ რისკს წარმოადგენს არსებულ ვითარებაში, შესაძლებელი იქნება ტელეეთერებიდან ნახოთ ეს ყველაფერი და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ამ რთულ ვითარებაში თქვენი ადამიანების განწყობა მაქსიმალურად შევამსუბუქოთ და მაქსიმალურად ხარი დაგიჭიროთ. ზოგადად ფროიდსა აქვს ნათქვამი ის, რომ იცოდეთ, რამ ხელა ძალა აქვს თქვენ ფიქრებს, ცუდად არასდროს იფიქრებდითო. და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი გავითვალისწინოთ. მართლა ძალიან დიდი ძალა აქვს ჩვენ ფიქრებს. კიდევ ერთხელ მეორებ, ძალიან კარგად მესმის სირთულეები, ძალიან კარგად მესმის გაჭირვება, მაგრამ ერთიანი ძალისხმევით, ჩვენი სოლიდარობით, ერთადგომით ყველაფერს გადავლახავთ და ყველაფერს მოვაგვარებთ. რაც შეეხება
ასევე დღევანდელ თემებს ერთ საკითხსაც მინდა ხაზი გაუსვა. ჩვენ პანდემიის პირველ ტალღის დროს მთელი რიგი დახმარებები გაუწიეთ ბიზნეს სექტორს. ის რაც ცენტრალურმა ხელისუფლებამ, ცენტრალურმა მთავრობამ გააკეთა, ამის გარდა, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტმაც გარკვეული გადაწყვეტილებები მიიღო. ეს იყო ის, რომ ჩვენ მეწარმეებს მივეცით გარკვეული შეღავათი, რომელიც ძირითადად იყო იჯარისგან გათავისუფლება სამი თვის, ზოგ შემთხვევაში ერთი წლით განმავლობაში, წლის ბოლომდე, მათ დაკისრებული სანქცია საურავების გაუქმება, რაც რა თქმა უნდა მათთვის იყო მნიშვნელოვანი. თუმცა იქედან გამომდინარე, რომ დღეს პანდემიის მეორე ტალღა და მთავრობას ისე მოუწია ეკონომიკურ სექტორზე რიგი შეზღუდვების გავრცელება, იცით, რომ მთელი რიგი მიმართულებები დახურულია, არ მუშაობს და სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს ბიზნესისთვის, მინდა ვიცემერს ირაკლი ხმალაძეს დავავალო, რომ მომდევნო მთავრობის ლომაზე წარმოადგინოს მსგავსი ტიპის საშეღავათო პირობები, რომ რა შეგვიძლია კიდე გავაკეთოთ, რომ ამ მიმართულებას დავეხმაროთ და მაქსიმალურად გქონდეს ჩვენი მხრიდან თანადგომა და მხარდაჭერა. მინდა ასევე შევეხო ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკის ერთ-ერთ მიმართულებას, ტაქსების რეფორმას, რომელიც ჩვენ წამოვიწყეთ და ამ რეფორმის შედეგად ჩვენ გვაქვს ორი მიმართულება. ერთი არის ა კატეგორიის ტაქსის მძღოლები, ეს არის თეთრი ტაქსები სპეციალური მანათობლით, ლიცენზირებულები, რომლებიც ქალაქში გადაადგილდებიან. ეს იყო რეფორმის პირველი ტალღა და მეორე არის B კატეგორიის ტაქსის მძღოლები, რომლებიც მხოლოდ აპლიკაციით მუშაობენ. B კატეგორიაში ჩვენ მივეცით შესაძლებლობა ასევე მარჯვენა საჭიან ავტომობილის მძღოლებს, რომ კონდეთ ამ სერვისის განხორციელების შესაძლებლობა. თუმცა ეს კონდა ჩაკეტილი დროში. მათ ამის უფლება კონდათ 2021 წლამდე. თუმცა ყველას კარგად გვესმის არსებული თული ვითარება, პანდემია, არსებული ეკონომიკური პრობლემები და გვინდა რომ ეს 2021 წლამდე რაც კონდათ მათ უფლება ერთი წლით გაუხანგრძლივოთ და 2022 წლამდე B კატეგორიაში მარჯვენა საჭიან ავტომობილებს კიდევ ერთი წლის ვადით ექნებათ შესაძლებლობა გააგრძელონ თავიანთი საქმიანობა. ეს ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია მხარდაჭერის და თანადგომის თვალსაზრისით. ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა დღეს. ახლა შეგვიძლია გადავიდეთ დღის ეს რიგით გათვალისწინებულ საკითხებზე.